კაცი, რომელიც იცინოდა და ტიროდა. სიცილი და ტირილი ადამიანის გრძნობების გამოხატვის ძირითადი საშუალებაა, რომლის გარეშეც ფიქრობ, სიცოცხლეს აზრი არ ექნებოდა. იცინი მაშინ, როცა ბედნიერი ხარ, რამე გიხარია და ტირი მაშინ, როცა რამე გწყინს, გტკივა და უბედური ხარ. მაგრამ ხანდახან არის მომენტები, როცა სიმწყრისაგან იცინი, ან პირიქით, სიხარულისაგან ტირი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი პატარა გოგო, რომელსაც ძალიან უყვარდა სიცილი, მაგრამ ტირილი ძალიან ახლო გახდა მისთვის, ხშირად უფრო მეტად ტიროდა, ვიდრე იცინოდა. ტირილი მისი ცხოვრების თანამგზავრი გახდა, ხშირად მისთვის ტირილი ერთადერთი საშუალება იყო, გამოეხატა თავისი დარდი, თავისი ტკივილი, როცა სხვა გამოსავალს ვერ ხედავდა, როცა უბედური იყო, სხვა შემთხვევაში ალბათ გული გაუსკდებოდა. ზოგი ადამიანისათვის ტირილი უცხოა, რაც არ უნდა სტკიოდეს, მაინც არ ტირის, ცდილობს გულში ჩაიკლას თავისი დარდი, სხვას არ აჩვენოს თავისი ცრემლები. ეს გოგოც ცდილობდა არ ეტირა, აღარ ვიტირებ, აღარასოდეს აღარ ვიტირებ, მაგრამ სანამ თავისათვის მიცემული პირობა გაახსენდებოდა, ცრემლები უკვე წამოსული იყო, ამ დროს ტიროდა, ბოლომდე, მთელი ძალით, მთელი ხმით. ადამიანებს უკვირთ, გაიგონ, რატო ტირის ეს გოგო? ეუბნებიან, შენ ხომ ახალგაზრდა, ლამაზი გოგო ხარ, რა გატირებს? არავინ იცის მის გულში რა ხდება, ვერ უხსნის ყველას თავის დარდს, თავის უბედურ ცხოვრებას, რომელსაც არც მისი ახალგაზრდობა და არც მისი სილამაზე შველის. ტირილი სუსტი ადამიანების ჩვევაო, გამიგია, ძლიერები არ სტირიანო. ეს გოგო სუსტია, ცხოვრების დარტყმებმა დაასუსტა, წესით უნდა გაძლიერებულიყო, მაგრამ პირიქით დასუსტდა და გრძნობს, რომ ძალა ელევა და ვეღარ შეძლებს ცხოვრების გაგრძელებას. ერთადერთი დარჩა ოცნება, რომ დრო მოვა და ბედის ჩარხი სხვანაირად დატრიალდება და მისი ტირილი სიცილად შეიცვლება. თუ მოუსწრო ამ ოცნებამ დროზე, გადარჩება, თუ არა და ალბათ დაიღუპება. გელი უნდა იყოო და მგელზე უარესი, რომ იცხოვრო, მაგრამ სუსტებიც ხომ იბადებიან, ცხრებსაც ხომ აქვთ არსებობის უფლება, მაგრამ ალბათ არა, გლების ხროვაში ცხარი ვერ გადარჩება, ეს ოცნება, რომელსაც ალბათ არ უწერია ახდენა.